საქართველოში მუდმივად არის კამათი სასურველ ეკონომიკური ზრდის მიღწევა ვერ მიღწევაზე და ამით პოლიტიკოსთა გარკვეული ნაწილი საზოგადოება მუდმივად შეყავს შეცდომაში. უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ სასურველ ეკონომიკური კეთილდღეობის მისაღწევად ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ყოველთვის არ გამოიყენება. ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, ერთი მსხვილი საინვესტიციო პროექტსაც კი შეუძლია გარკვეული სახის ზეგავლენა მოახდინოს. ამიტომ აუცილებელია ქვეყანამ გეზი აიღოს ეკონომიკური განვითარების მიმართულებით, რომელიც კომპლექსურად მოიცავს ეკონომიკის ყველა დარგს. რას გულისხმობს ეს გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ უნდა იყოს ბალანსი დაცული საზოგადოებას, ეკონომიკასა, გარემოსა და პოლიტიკას შორის. უნდა გაკეთდეს აქცენტი ინოვაციურ ტექნოლოგიებზე, სტანდარტიზაციაზე და რაც მთავარია განათლებაზე, რადგან ახალი თაობა იყოს მსად ახალ გამოწვევებზე საპასუხოდ. უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ ამ გზას მოკლევადიან პერიოდში ხშირად თანსდევს ეკონომიკური ზრდის შენელება, თუმცა საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ის აუცილებლად იძლევა სტაბილურ საერთო ეკონომიკურ კეთილდღეობას.